Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენ CS:GO Wingman's Mr. Kovacic-თან ერთად. მოგესალმებით, მოგესალმებით ყველას. ნუ უჭოლო მოიგოთ რა, ნაღაც. ბაზარი არა. ანუ ფრე, წაგება არა. ნუ ფრე მაინც, ხო. აი. არჩითი არავინ არ არის აპარტამენტთან ვარ და თავი. ძალო უაპიჩი 20 HP. საბა. Mokla. Mak ayko. Mak itara iki de kurda. Ayko. Me ore aisa bomb saikia. Mak ak gurdze egrevet. Ulun khadis aria. Khodi qal. Ega 20 HP. Sao? Modi, modi, moita. Bolut mi akonda kepi cebi. Klačeri var akla khoi. Me davi bade klačeri ad kepi cebi. Draga ova kepi. Kavort khis sabat zan. Aga magan samat. Nai si kita shot. Oh, hai shi muxa. Sago, sago. Ocha. Okay. Me gorot khis asewe. Guiqide. CS goes she. Skinebi. Tarau ira. Astro es mengon. Modi orsava. Eti ari versa library. Kart esau. Kawatri. Oh! Ara me mengon amande tariko. Wow, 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 so damage. Oh, flash, oh, flash. Wow! It's a rock. I'm going to Output transcript out, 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 Oh, yeah, can go. Whoa, hey, I don't know. It's my toys, Daisy catch up, son. Does it to run to what's it? My toys catch up, seem to know. It's where Thomas. Oh, რაც უნდა 62 გავარტყი მე. 62 გავარტყი მე. სილიბიდის თუ რაღაც. ის კარადისის. ხა ხა მომკლავ ხე. ნაის, ეგ არის. ჯოჯობით 5-3-ია. ეხა დაგვერხა მგონი, იმიტომ კალაშას ხაროს ეს ძალიან მაგრა. თუ კალაშა იყო, კიდე ბრონ და დეკო იყერე. დეკოი. I can't hold this. Tell me the guard. Wow, coach it.
არა ღმერთ სპეციალურ გადატენის დროს შევმისო გვერდზე გადგება სადა სად ვიცი პალასია აპარტამენტ გოდში მაგავ ხოვაკეთე საწაი სა ვერ დამინა ხა დაუჯერე როგეთ მოტია გადაგინე ხოთა გადაგდა იმიტომ რომ არ მოიყალი საერთოდ აი სკარაგში დეტა მომეკლა ის აქამდე. Easy. Perfecto, ხახო, perfecto, ხახო. კაი, ეს არ გავანებო საერთოდ დაადეკვირდეს მაგრამ. აი ხე. საღო, მეოსე. ლაჩერი ვარ. დავით. მე უნდა ვიცი, რომ იგი არა. მაგრამ ეს სიტიში ვარ და რატო რა შეფთესი არ მოსი. ნელა დაიმალე. სამი მიშველი. აი რა. აი ხარ რაიცა. აი 56 გავარტყე და ტიპმა იცოდა სადაც ვიყავი. ვინ გამარტყე? ეს იდეა მაგ ამასთან. აქე მოდის ერთი, რა დიყავი? ჩუმად. აქე მოდის ერთი, ვერ დაგაზღო. დაიყავ. აქ რა მოდის ერთი თქო? ეს მოკლე ერთი მომზე არის ბომბიანი რა. აი ჩუ. დრო გაიყვანე რა მოკიყავ. შეიძლება შორტი უნდა გაგაცი. ძანცი ხელი არის. შეიძლება მაგ. გადარჩი. ბომბასტებს, ბომბასტებს. დაიკიდა ეს ამოცა. მაგარი. გვერდი სა მაგარი. ახლა როგორ გავდე? ე. დინა ხოლმე წადი. აა ხუი ბიჭო. იარაღი წამოგიყვანე. მოიცემ, ავიღე, მოვასწრე, მოგალე. ამას მოასწრებ, წესით კი, ხო? როგორ არ მოასწრებ? Просто дискскити იყიდე ხოლმე. კაი, ვიყიდე მე. მეგა კლაჩერი ვარ, აი, გეუნებით. მეგარი, წავით ახლა იარაღი მუნდა. აი, ახლა მოვიმ. აი და თავი მოყალი ბომბეთში. საღო. ნელა, აქიდან გამორჩეს, ან პალასში იქნება. საღო. ეხა ამან დაგვიწოდე საღო. ვო! აუ, მაინც გამარტყა, წარმოიდგინეთ. 20 გავარტყე. აზია რა ქონ. მან და მო. საიდან აუ ეგრევე გამარტყა, ძაა მაგრა ისვის ეს. იქნებ, იქნებ. მე როვიცოდი. მოკეთე გორებო, დაგემშვიდობები, წავაგით, მაგრამ სულ ვერ მოიგეთ, რა თქმა უნდა. არა დიყავი, დაალექთ ეს ვიდეო, კვატის არხი აღწეში იქნება, CS:GO Boys აღწეში იქნება და კარგი, ყავით და გნახოთ შემდეგში. აბა, ჩაო, ჩაო. ჩაო, ჩაო.